ეს ტიტული პენსიონერი როდესაც იღებს 150 ლარს, კარგავს დაახლოებით 12 ლარს თვეში, ანუ კარგავს წელიწადში დაახლოებით 1 თვის პენსიას. ფაქტომეტრის დასკვნით დეპუტატ ზურაბ ჯაფარიძის ეს განცხადება არის ტყუილი. Საინტერესოა, რამდენს კარგავს პენსიონერი მისი 150 ლარიანი პენსიიდან ლარის კურსის გაუფასურების გამო. Deputatis განმარტებით მან 2014 წლის იანვრის ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 2013 წლის იანვრის ლარის კურსს შეადარა და კურსებს შორის 12%-იანი სხვაობა მიიღო. Რის საფუძველზეც დაასკვნა, რომ პენსიონერი თვეში 12 ლარს კარგავს, რაც წელიწადში 1 თვის პენსიას უტოლდება. ინფლაცია არის ფასების საერთოდონის ზრდა. ხოლო ვალუტის კურსის ვარნაკი ან ვალუტის ყიდველობით უნდა შემცირება მეორე ვალუტის მიმართ. Ლარის კურსის ვარნის შემთხვევაში პენსიონერების დანაკარგვის და საანგარიშებლად უნდა ნახოთ, რა წელს იკავებს იმპორტირებული პროდუქცია პენსიონერის სამომხმარებლო კალათაში და რა გავლენა მოახდინა ვალუტის კურსის დაცემამ კალათაში შემავალი პროდუქციის ფასებზე. Ანუ უმჯობესია ნახოთ ფასების დონის ცვლილება. Მეთოდი, რომლითაც დეპუტატმა ეს დანაკარგი დაიანგარიშა, არაზუსტია. Თუმცა ჩვენ მაინც შევამოწმეთ, რამდენად ზუსტი იყო მის მიერ დაანგარიშებული 12%-იანი კურსის ვარდნა. Ამისათვის ჩვენ 2014 წლის იანვრისა და 2013 წლის იანვრის კურსები შევადარეთ ერთმანეთს. 2013 წლის იანვარში ლარის კურსი თითქმის უცვლელი იყო, ხოლო 2014 წლის იანვარში კი ის იცვლებოდა 1,736-დან 1,791-მდე. შედარების შედეგად აღმოჩნდა, რომ მათ შორის სხვაობა 12%-ზე საკმაოდ დაბალი იყო. 2014 წლის პირველი იანვრისათვის ლარის კურსის გაუფასურება 4,95%-ით მოხდა, ხოლო 31 იანვრისათვის 7,51%. Deputatis gamotulebis zustits rom qopiliqo laris kursis 12%-iani vardna 12 laris danakarks maits arnishnobs. Radgan amgvari daangarishebistvis gasatvalistinebelia ra tsili uchiravs importirebul produktsias samokhmareblo kalatashi da ra procentit zrdis laris kursis datsema mis pas. Upro stori metodia vnakhot tu rogor gaizarda pasebis done, anu ramdeni iqo inflatsia. Sakstatis მონაცემებით 2014 წლის იანვარში ინფლაცია წინა თვესთან შედარებით 0,8% შეადგინა, ხოლო წინა წლის იანვართან შედარებით 2,9%. აქედან ჩანს, რომ 2014 წლის იანვარში პენსიონერმა თვიური ინფლაციის გამო 4,35 ლარი, ხოლო წლიური ინფლაციის გამო 1,2 ლარი დაკარგა, რაც დეპუტატის მიერ ნახსენებ 12 ლარიან დანაკარგზე მნიშვნელოვნად დაბალია. Მაგალითად, ავიღოთ პროდუქტი, რომელიც წინა წლის იანვარში 150 ლარი ღირდა. 2,9%-იანი ინფლაციის გამო წელს იანვარში ის 154,35 ლარი ეღირებოდა. შესაბამისად, 150 ლარზე დანაკარგი შეადგენს 4,35 ლარს. Აღნიშნულ საკითხებს ჯელობისას დეპუტატი თავი დამაშვეს და მეთოდოლოგიაში. ასევე არასწორი იყო მის მიერ მეთოდოლოგიისთვის გამოყენებული კალკულაცია, რომლის მიხედვითაც მან პენსიონერის თვიური დანაკარგი დაიანგარიშა. Ამასთან ერთად მის კიდევ ერთ უზუსტობას წარმოადგენდა ის, რომ მან გააკეთა არამართებული დაშვება და ლარის კურსის ვარდნის ერთი თვის მონაცემი წელწადზე განაზოგადა. ზურაბ ჯაფარიძე ფაქტმეტრის ამ ვერდიქტს Facebook-ის საკუთარ გვერდზე დაეთანხმა.